Փոչի ფაშიზმზე გამარჯვების დღე აღნიშნეს. Ადგილობრივი ხელისუფლების წარმომადგენლებმა ომის მონაწილეებთან ერთად მეორე მსოფლიო ომში დაღუპულთა დიდების მემორიალი გვირგვინით შეამკეს. Მოგვიანებით კი გრიგოლ დარჯანიასა და ალექსანდრე ვაშალომიძის საფლავებზე ყვავილები მიიტანეს და მათ ხსოვნას პატივი მიაგეს. Დღეს არის მოგეხსენებათ 72 წლისთავი ფაშისტურ გერმანიაზე გამარჯვების ყველაზე მეტი პროცენტული მაჩვენებელი საქართველოდან გაიღო ქართველმა ხალხმა, დაეცა ბევრი გმირი და მე პირდაპირ შემიძლია ვთქვა, რომ არა ეს გამარჯვება, ჩვენ დამოუკიდებლობა ალბათ ვერ შედგებოდა საქართველოს. Დიდი მნიშვნელობა ქონდა სწორედ ამ გამარჯვებას. Ფოთის მერის ირაკლი კაკულიას ინფორმაციით ქალაქში მცხოვრები ხუთი ვეტერანი მერიისგან საჩუქრად 350 ლარს მიიღებს, ხოლო ტერიტორიული მთლიანობისთვის მებრძოლი 29 მოქალაქე 250 ლარს. მოსისხე ადამიანებს, ვინც დაამარცხა საბჭოთა კავშირმა, ჩვენმა ქართველმა ხალხმა, ეს არის ჩვენთვის დიდებული წელი. Diri Agnus da kopela rafet telisopli Agnus'tan maga da şeften zeymi tama. Ravaz da srabodes kartveli khaysa. Ravaz da srabodes qvela khalgado magraz da telisopioshi qopi igos babu ibo shviloba da shvilobian tetkhovrot qvela tkentaga da qvela khalgazis. Bevri kolkhi adamiani sheetsira. Am ubeduroms. Bevri akhalgazrdebi sheetsirnen. Meore msoplios oms. Akidan gamomdinare qvelaze ცუდი ის იყო რომ როგორც პატარა მასშტაბიანად პატარა მაცხოვრებელი საქართველოს ერი ძალიან დიდი ხალხი იქნა გაწეული მიუხედავად იმისა დიდი სახელი გამოიჩინეს ქართველმა გენერლებმა ქართველმა ოფიცრებმა და ქართველმა ჯარისკაცებმა ომში ძალიან დიდი სახელი მოიხვეჭეს მეორე მსოფლიო ომში დაღუპულთა დიდების მემორიალი გვირგვინით პოლიტიკური პარტიის წარმომადგენლებმაც შეამკეს. საქართველოს ვალია რომ დღევანდელი დღე არ დავივიწყოთ, ეს არის დღე რომელიც ფაშიზმზე გამარჯვების დღე არის წოდებული. Ძალიან ბევრი ქართველი შეეწირა ამ ბრძოლას და ჩვენ ქართველებმა პატივი უნდა მივაგოთ მათ გვალს და მათ შრომას. ასევე მინდა მიულოცო ყველა ომის ვეტერანს ეს დღესასწაული და რა ვიცი სიმხნევე და ქვეყნის მთლიანობა მინდა მოუსწორო. დღეს ძალიან დიდი დღეა, ეს არის ფაშიზმზე გამარჯვების, ეს იყო უბოროტესი ძალა, რაც კი ახსოვს ისტორიას, მაგრამ ფაშიზმზე გამარჯვების 72 წლისთავი. Ფოჩი საბედნიეროდ კიდევ არის რამდენიმე სულ მე მგონი 5 თუ 6 სამამულო ომის ვეტერანები, მონაწილეები და მათ მინდა მთელი სული და გულით მიულოცო ეს დიადი დღე მათთვის და ჩვენთვის და საერთოდ კაცობრიობისთვის. ეს არის უმნიშვნელოვანესი დღე. ოფიციალური ინფორმაციით ფოთიდან დიდ სამამულო ომში 7500 ადამიანი იყო გაწეული, აქედან 2500 სახლში არ დაბრუნებულა.